დღეს უნდა ვისაუბრო შაქარზე. შაქარზე და ტკბილეულზე. ცნობილი კამფეტი ჭამია ხო გახსოვთ კარლსონი? აი მეც დაახლოებით იმის მეგობარი ვიყავი ბავშვობაში და მე. შემდეგ უკვე დავიწყე ამ სიყვარულის კონტროლს. ჩაიწვა. იმიტომ რომ როდესაც მარტივი ნახშირწყალი, მარტივი შაქარი, გლუკოზა მოხდება ჩვენს ორგანიზმში და ნაწლავებიდან შეიწოვება, ისე ძალიან მარტივ და გასაგებ ენაზე რო ვთქვა, ამ გლუკოზის მეტაბოლიზმის ორი გზა არსებობს. პირველი, თუ გაგვიმართლა და ენერგია ხარჯავთ და გჭირდება ენერგია, მაშინ ის კრეფსის ციკლში დაიწვება, ასე ვთქვათ, დაიწვება ჭყალებში, ანუ საბოლოო მისი მეტაბოლიზმი ძალიან გრძელი გზის გავლის შემდეგ საბოლოო მეტაბოლიზმი იქნება კრეფსის ლიმონჟავას ციკლში, სადაც 12 მოლეკულა ატეები წარმოიქმნება და CO2 და წყალი გამოთავისუფლდება და თუ არ გაგვიმართლა და ენერგიას არ ხარჯავთ და უმოძრაოდ ხედავთ სახლში კომპიუტერთან, ტელევიზორთან ან სავარძელში ვძივართ და ტელეფონს ჩავცქერით, მაშინ ნეიტრალური ცხიმები, ტრიაცილგლიცეროლები სინთეზი განხორციელდება გლუკოზას მეტაბოლიზმის შედეგად. ნახეთ, ორი შოკოლადი მაქვს. ერთი აი ესეთი წარე შავი შოკოლადია და მეორე არის რძიანი შოკოლადი, გულსართიანი, რომელი უნდა მივირთვა. მე და კარლსონი ბავშვობაში ორივე შევჭამდით, კიდე არ გვეყოფოდა. მაგრამ ეხლა უკვე ამ გადასახეთიდან რომელი უნდა მივირთვა. ეს შავი წარე შოკოლადი. რაც უფრო მწარე იქნება და რაც უფრო მეტი იქნება მასში კაკაო მარცვლების შემადგენლობა, მით უფრო სასარგებლო იქნება ჩემთვის და ასევე თქვენთვისაც. რატომ? იმიტომ რომ მასში შედის ანტიოქსიდანტები, შედის რამდენიმე ჰიდროვიტამინი, შედის მაგნიუმი, რკინა, კალციუმი, ცილა და ფლავონიდები, ფლავინური ჯგუფის პიგმენტები, რომლებიც ძალიან კარგ ზეგავლენას ახდენენ ჩვენს სისხლძარღვებზე. ჯანმრთელი სისხლძარღვები, ჯანმრთელი გულია. მეორე ადგილზე, ანუ პირველ ადგილზე იყო შავი მწარე შოკოლადი. მეორე ადგილზე არის ზეფირი. რატომ მოხდა ახლა ზეფირი მეორე ადგილზე? ნუ ახლა ტკბილი არის, კი ბატონო, კალორიებს შეიცავს, მაგრამ ამ ქვეყნას ხო ყველაფერი შედარებითი, ანუ რაღაცასთან შედარებით არის უფრო დამაზიანებელი, რაღაცასთან შედარებით არის უფრო სასარგებლო. ხო და ზეფირი კი შეიცავს კალორიებს, მაგრამ დამატებით სხვა ტკბილეულისგან, მაგალითად, სხვა არ ვიტყვი ახლა რომელი ტკბილეულისგან, შეიცავს აგრეთვე ფოსფორს, ცილას და რკინას. მაგრამ ახლა თქვენ ისე არ გააკეთოთ, ჩემმა ერთმა მეგობარმა რო გააკეთა. იმიტომ რომ მე ეს ყველაფერი ჟურნალ მასწავლებელში მაქვს სტატიებში გამოქვეყნებული, ამ სტატიების ლინკებს მე ამ ვიდეოს აღწერილობაში დავდებ. ხო და ჩემი მეგობარი გაიქცა, ისიც კამფეტი ჭამია არის, ჩემი და კარლსონის არ იყოს, უბრალოდ მე ყოფილი კამფეტი ჭამია ვარ. ეხლა ძალიან ვაკონტროლებ. გაიქცა და შოკოლადი ზეფირში იყიდა. თავი დაიმშვიდა. ხო, ის არისო, რა ქვია, თან შოკოლადიაო, თან ზეფირიაო, მაგრამ ის შოკოლადი არ იყო შავი მწარე. კარგით. შემდეგი, მესამე ადგილი, მარმელადი. ოღონდ ნამდვილი მარმელადი, ყოველგვარი დანამატების გარეშე. ნუ, პირველ რიგში იმით არის კარგი, რომ პექტინს შეიცავს. სწორედ პექტინი ანიჭებს მას ჟელესმაგვარ კონსისტენციას. პექტინი არის საშუალო ზომის ნახშირწყლები, ოლიგოსაქარიდები, სადაც, ანუ ნახშირწყალის ხო ცილის არ იყოს, არის ბუნებრივი პოლიმერი და შედგება მონომერებისგან, ანუ მარტივი შაქრებისგან, ხო? და ეს შეიძლება იყოს
ორი მონომერისგან შემდგარი 3-ისგან და ასე შემდეგ, ეს არის სადღაც 50-80 მონომერისგან შემდგარი და რას აკეთებენ? მათ გამოაქვთ ტოქსინები, მძიმე მეტალები ჩვენი ორგანიზმიდან და აგრეთვე დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინს ებრძვიან ორგანიზმში, ანუ გამოაქვთ ორგანიზმიდან დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინი არის სწორედ ის ქოლესტერინი, რომელიც ჩვენ არ გვჭირდება და რომელიც ათეროსკლეროზულ ფოლაქებს აყალიბებს ჩვენს სისხლ ძარღვებზე. პექტინები გარდა მარმელადისა არის მჟავე ჯიშის ხილშიც, მაგალითად მჟავე ვაშლში, მჟავე ჯიშის ვაშლებში, ფეიხოში, ალუბალში, ალუჩაში, წყემალში, აი ყველაფერი რაც მჟავეა და თუ ადამიანი ამას რეგულარულად ღებულობს, ამ შემთხვევაში პექტინი თავის კარგ საქმეს გააკეთებს ორგანიზმში. სხვათა შორის მარმელადის გამოყენება სამეცნიერო მიზნებისთვისაც შეიძლება და ლაბორატორიაში მაგალითად შეიძლება გაკეთდეს მარმელადის რაკეტა, რატომაც არა. აუცილებლად გავაკეთებ თქვენთვის, ახლა სახში რაკეტებს ვერ დავამზადებ ნამდვილად. ოღონდ კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერი გასართობი ექსპერიმენტის და მათ შორის მარმელადის რაკეტის აზრიც არის არამხოლოდ ის, რომ ჩვენ გავერთოთ თუ ირაკაია რაკეტა დავამზადეთ და გავუშვით. არა, ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა ქიმიური პროცესი მიმდინარეობს ამ დროს და ბუნებრივია იმ ცდების მიზანიც, რომელსაც მე შემდეგ სერიას ჩავწერ ლაბორატორიიდან, სწორედ ეს იქნება, რომ თან გავერთოთ და თან აზრი გავიგოთ, რა ხდება, რატო ხდება, რისთვის ხდება. შემდეგი არის თაფლი. თაფლზე აღარაფერს აღარ ვიტყვი. თაფლი დიეტური პროდუქტი, ვისაც გონია, რომ დიეტური პროდუქტია, არ არის დიეტური პროდუქტი, იმიტომ რომ ერთი ჩაის კოვზი თაფლი, ისეთი კაი, რომ ამოვიღებთ და მივირთმევთ, არის 5 ჩაის კოვზი შაქრის ტოლფასი და მე თაფლზე უკვე ჩავწერე ვიდეო, როგორ უნდა მივიღოთ, ფალსიფიცირებული თაფლი როგორ უნდა განვასხვაოთ ნამდვილი თაფლისგან და ამ ვიდეოს ქვეშ ასევე დავწერ უბრალოდ ჩავდებ ლინკს იმ თაფლის ვიდეოსგან. ერთი აღმოსავლური ანდაზაა. იძახე ხალვა, პირი მაინც არ დაგიტკბება, სანამ ხალვას არ ჩაიდებ პირში. სწორია, რამდენიც არ უნდა ვიძახოთ ხალვის გემოს ვერ გავიგებთ, თუ ხალვა არ მივირთვით. შეიძლება რომ მივირთვათ ცოტა მცირე რაოდენობით, იმიტომ რომ მაინც ტკბილია, კალორიულია, მაგრამ სამაგიეროდ ჰიდროვიტამინებს შეიცავს დიდი რაოდენობით A და E ვიტამინებს, რომლებიც ასევე ახალგაზრდობის ვიტამინებად არიან ცნობილი, იმიტომ რომ სახის კანზე და სისხლძარღვებზე ახდენენ გავლენას. ბუნებრივია, მცირე რაოდენობით ხალვა სულაც არ გააფუჭებს საქმეს. შემდეგი არის ცუკატები, ანუ გამშრალი ხილი, ჩირი მეორნაირად. ჩირი ცუკატები არის მე-6 ადგილზე, შეიცავს ბეტა-კაროტინს, ანუ A ვიტამინის რეტინოლის წინამორბედს, შეიცავს E ვიტამინს, ტოკოფეროლს, შეიცავს ასკორბინის მჟავას, C ვიტამინს, და მოკლედ სასარგებლოა ნამდვილად, თან სეროტონინს გამოიმუშავებ, თან დაღლილობას ხსნის, სტრესს ხსნის, თან ტკბილის სურვილს იკლავ და თან დაბალკალორიული პროდუქტი არის. ოღონდ ისევ გვახსოვდეს ავიცენას დარიგება, რომ ყველაფერში გვმართებს ზომიერება და რა თქმა უნდა გადაჭარბებული რაოდენობით ხილის მიღებაც ასევე კალორიული იქნება და სისხლში მარტივი შაქრის მომატებას გამოიწვევს, გადაჭარბებულ რაოდენობას გულისხმობ. შემდეგ ადგილას არის ყავისფერი შაქარი და ეს ის შემთხვევაა, როდესაც ადამიანი უარს ვერ ამბობს შაქარზე. აი ვერ ამბობს და მურჩა. იცით როგორ შაქარს გულისხმობ? აი ყავაში და ჩაიში რო იყრიან ხოლმე. ეხლა რაღაცა ჯგუფი არსებობს Facebook-ში და საჭმელ სასმელს ეხება, აი ბლომად რო ჭამენ და არაჯანსაღად. და ანუ რაღაცა სურათი გამოდგეს, ჩაის ჭიქა იყო პირთამდე სავსე შაქრით და აბა რამდენი ხართ ასეთიო და ძალიან ბევრმა აიწია ხელი, რომ ჩვენ ვართო და ეს ძალიან ცუდია, იმიტომ რომ მართლა არის ასეთი ხალხი, რომ
5 ჭიქას იყრის, 6 ჭიქას ერთი ჩვეულებრივ ჩაის ჭიქაში შაქარს. მაგრამ თუ მაინც ვერ დაგინებებიეთ თავი ამ შაქრისთვის, და რაც მალე დაანებებთ, მით დიდ მადლობას გეტყვით თქვენი ორგანიზმი. როგორც ეხლა, ასევე მოხუცებულობის ჟამს მაშინ ისევ ყავისფერი შაქარი უნდა ჩაყაროთ, იმიტომ რომ თეთრი შაქრისგან განსხვავებით შეიცავს კალციუმს, მაგნიუმს, რკინას, ფოსფორს, კალიუმს, მაგრამ ეს ის მიკროელემენტებია, რომელსაც სხვა პროდუქტებითანაც უფრო მეც მიიღებთ და უფრო უსაფრთხო პროდუქტებითანაც. თუმცა, თუ მაინც ვერ დაგინებებიათ თავი, ეხლა კაცია და გუნება, ამ შემთხვევაში მაშინ ყავისფერი შაქარი გამოიყენეთ. ეს დაახლოებით მარილის თემა არის. აი რო ამტკიცებენ, რომ აი ვარდისფერი ჰიმალაის მარილი არის ძალიან უსაფრთხო და სასარგებლო ჩვეულებრივ მარილთან შედარებით. ნუ რას უკაცრავად ბატონო, იქ შედის ასევე ნატრიუმის ქლორიდი და უბრალოდ ძალიან მცირე პროცენტული რაოდენობით შედის მინერალები. იმიტომაც არის ვარდისფერი, რომ ეს მინერალები შეფერილობას აძლევს. თორე ნატრიუმის ქლორიდი არსად არ წასულა. შესაბამისად, თუ ვერ დაგინებებიათ თავი მარილისთვის, რა თქმა უნდა, მაშინ ჰიმალაის მარილი ჯობია ჩვეულებრივ მარილს. სხვათა შორის, შემდეგ ვიდეოში მე ვაპირებ შაქრის შესახებ მოარული ხმების ჩაწერას, აი ჭორმართალი რო არის გავრცელებული, აი ეს არის მართალი თუ ის არის მართალი, ასე რომ ამაზე შემდეგ ვიდეოში ვისაუბრებთ. ეხლა კი შემდეგი პროდუქტი არის მურაბა თუ არის სასარგებლო, კი ბატონო არის, კი ბატონო კალორიულია, იმიტომ რომ შაქარ შეიცავს, ოღონდ მხოლოდ ეგრეთ წოდებული 5 წუთიანი მურაბები ან ცოცხალი გახეხილი ჯემები რო არის, აი მხოლოდ ეგენი, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ის ვიტამინები, რაც მასში არის და რის გამოც შეიძლება იყოს სასარგებლო, არის ასე თუ ისე შენარჩუნებული, თუმცა რა თქმა უნდა, შაქარ შეიცავს და კალორიული არის და ბოლო მეცხრე ადგილზე არის ის, რაც სინამდვილეში უნდა იყოს პირველ ადგილზე. ცოცხალი ხილი. ცოცხალი ხილი ყველაზე მაგარი ტკბილეული არის. კარგად იყავით.